Oglechowa to, chodesh to, שנכנס אדר מרבים בשמחה. שמענו באורי שמחי הרגולה מבוססם תפשי דחולה תפשי. נכון? שנצחלו בתרו, הדרצ'ה פורימם דרצ'ה, חוטי דרכו, חוד רשי, הסרטות, חסנבה תשקרי, שמיימש, לא צור ביסטויס, כל הסקטס, פנשון. კაი, რაც მინდოდა, როგორც მინდოდა წავიხო, ანუ მოცნუცივე წადოთ, რომ რაღაცნაირად რასაც ვწავლობთ, ვნახოთ კავშირი პარაშათ შაუაში, ხო, ამასთან. პარაშათ შაუაში, ჩვენ პარაშათ შაუაში ავტარაში არის, შაბათს წავიკითხეთ პარაშათ ზახორ, ხო, სადაც არის მოხსენიებული ამალეკი. ამალეკის განადგურება უნდა გვახსოვდეს ყოველთვის, თუ რა გამკეთა ამალეკმა, ხო? მოდავ ნახოთ პირველი რაცაა, რომ გამჩენ გვეუბნება თვითონ თორის ფასუხები წავიკითხოთ, მერე ავტარა წავიკითხოთ და მერე ცოტა დავუკვირდეთ რა არის ამალეკი და რა არის ჩვენი დავალება ამალეკის მიმართ, ხო? და რა დანერგა ამალეკმა ჩვენში, ხო? ზახორეთ აშერ ასა ლეხა ამალეკ, გახსოვდეს რაც გაიკეთა შენ ამალეკმა, გზაში, როდესაც გამოგიყვანე მიცრაიმიდან, ხო? აშერ კარხა ბადერეხ ვაეზანევ כל הנחשלים, אחריך ואתה עייף והגע ולא ירא אלוקים. ხო? ანუ დაგედევნა უკან და დაღლილები იყავის და ვინც კი ჩამორჩა, ყველას მოსდევდა, რათა გაენადგურებინა და არ ეშინოდა გამჩენის, ხო? והיה בהניח השם אלוקיך לך מכל אויביך מסביב בארץ אשר ותמחה את זכר עמלק מתחת השמיים לא תשכח, ხო? და გამოდის ორი სიტყვით, რომ გამჩენი გეუბნება ეს რამს, მაშინ როდესაც იყო ასე ვთქვათ, თელი სამყარო. ხო, თელი სამყარო ზანზარებდა იმის შიშით, თუ რაც გააკეთა გამჩენმა, რაც გაუკეთა გამჩენმა მიცრაიმს, ხო? ასე ვთქვათ, ეს არ იყო მარტო ლოკალურად არ ხდებოდა, ყველას ესმოდა რაც ხდებოდა, ეს იყო ერთ-ერთი სასწაული, რაც მოხდა სამყაროში მაგ დროს. ყველა ერმა გაიგო, ხო, წერია გაიგო იტრომ, გაიგო სხვა ერებმა, ხო, რა თქმა უნდა ამალეკმაც გაიგო რაც მოხდა. მაგრამ რაქნა მოვიდა და ედევნა ისრაელის ერს, დაუწყო ომი და უნდა გაენადგურებინა. და იძახს გამჩენი ამიტომ რაც გააკეთა მაგის გამო წაშალე მისი ხსოვნა, ხო? როწერია תמחה არის წაშალე, את זכר ხსოვნა את זכר עמלק מתחת השמיים ცის ქვეშ, ანუ საერთოდ לא תשכח და არ დატოვე. წერია ავტარაში და უთხრა შმუელს გამჩენმა, რომ უთხარი შაულს, მეფე შაულს, რომ გააკეთოს, გაანადგუროს ამალეკი, ხო? და მივიდა შმუელი შაულთან და ეუბნება, ხო ამარ აშემ ცევაკოთ, פקדתי את אשר עשה עמלק, ხო? לישראל, אשר שם לו בדרך בעלותו ממצרים. ხო, ანუ რაც თორაში წერია, თქვა გამჩენ მახსოვს რაც გააკეთა ამალეკმა, როდესაც მე გამოიყვანა ისრაელის ერი, ამომყავდა მიცრაიმიდან, ანუ დაბალი დონიდან მაღლა ყავდა. ატალეხ ვეიკიტა ეთ ამალეკ და წადი ეხლა ეუბნება შმუელი შაულს, წადი ეხლა ואחרמתם את כל אשר לו, და გაანადგურე ყველაფერი რაც აქვს მას, ולא תחמול עליו, და არ შეიცოდო ის, והמתה מאיש עד אישה, და ეუბნება რომ გაანადგურე ყველა როგორც კაცი, ასევე ქალი, ანუ არ არის საუბარი მარტო მეფეზე, ან კონკრეტულ პიროვნებაზე, საუბარია მთელ ერზე, ხო? מאיש עד אישה, מעולל ועד יונק, როგორც ახალგაზრდა, ასევე პატარა ბავშვი, ანუ რა დაუდო ადამიანს, გამოცეთ დავსწავლოთ, ეს არის გამჩენის დავალება, ეს არ არის ებრაელი სურვილი, ხო, ასე ვთქვათ. ანუ გამჩენის ნება რა არის, ამალეკის სახელი არ უნდა დარჩეს სამყაროში, ხო? შევეხებით რატო? როგორც ახალგაზრდა, როგორც კაცი, ასევე ქალი, ბებერი, ახალგაზრდა, ასევე ვთქვათ მეძუძური ბავშვიც, ხო? მიშორ ვეადსე, როგორც ხარი, ასევე ცხვარი, ხო? მიგამალ ვეად ხამორ, როგორც აკლემი, ასევე ვირი. ხო? ანუ რაზეა საუბარი, რომ ამალეკისგან არანაირი ხსოვნა არ უნდა დარჩეს, ხო? თალმუდში ხვდებით რამოდენიმე ადგილას არის ესეთი
მომენტი, რომ თუ ხარმა ხარზე მოახდინა ადამიანმა ის რაც არაა მიღებული, რომ ადამიანმა გააკეთოს ცხოველთან, ხო? წერია რომ არ შეიძლება რომ ამ ადამიანს რა თქმა უნდა კლავენ, ხო? სიკვდილი დასჯა უთმის და ხარიც უნდა მოიკლას. რატო? რათა არ უნდა დარჩეს ხსოვნა იმ ცოდვისა, რაც ადამიანმა ჩაიდინა. აქაც ხედავთ რომ ამალეკის ცოდვა იმდენად დიდი იყო, რომ მისგან ხსოვნა არ უნდა დარჩეს სამყაროს საერთოდ. ანუ რა, ზროხა დავშოთ, ხალხი თქვათ რომ მათი იდეოლოგია იყო ესეთი, ხო? რომ უნდათ ებრძოლათ გამჩენის წინაშე, ხო? ერთი საფეხურით უკვე დავბრუნდები, რათა ცოტა გავიგოთ რა გააკეთა ამალეკმა. ანუ რა გამჩენი ძახის პირდაპირ. როდესაც მე გამოგიყვანა თქვენ მიცრაიმიდან, ხო? ანუ გამჩენმა გააკეთა უდიდესი სასწაულები და ყველა შეეშინდა. ამალეკი ადგა ამ დროს და გააკეთა რა, რომ თითქოს ყველას არ ნახა, რომ ეს რაც მოხდა, ეს არც თუ ისე საშიშია. ეს არც თუ ისე გულთან ახლოს მისატანია. რატო? მე შემიძლია ავდგე მოვიდე და ვებრძოლო. თქვენ გამჩენმა დაამარცხა მიცრაიმი, მე განახებთ რომ გამჩენს მე დავამარცხე. ანუ ამალეკმა შემოიტანა ასე რომ თქვა, როდესაც თელ სამყაროში იყო გამოღვიძება გამჩენისკენ, ამალეკმა გააკეთა ის, რომ მოიტანა გაციობა გამჩენის სამსახურს. რატო? როდესაც ხედავს ყველას ეშინია ვიღაცას, ხო? წამოხდეს ყველაზე პატარა ბავშვი, ხო? ყველაზე პატარა ზის 10 კაცი და ერთი პატარა ბავშვი. და არიან მოსული ადამიანი, ვინც ყველას ეშინია. და რომ წამოხდეს პატარა ბავშვი დაუწყოს, ასე ვთქვათ, გაჭიმოა, ხო? რა მოხდება? რაღაც დონეზე ამ ხალხის გულში მოხდება გაციება ამ დიდი ადამიანის მიმართ, ხო? ანუ მისი შიშის მიმართ რაღაცნაირი ეჭვი. გაქრება მის რაღაც დონეზე მაინც, ხო? ამალეკმა ეს დათესა სამყაროში. მოიტანა რა? მოიტანა ის, რომ გამჩენის შიში არაა საჭირო. არ უნდა გეშინოდეს, რატო? შეიძლება ომი გამჩენთ. ანუ არ მოვიდა ეომა ისრაელის ერთა, რადგან გასაგები იყო, რომ ისრაელის ერი მიცრაიმიდან არ გამოვიდა თავისი ძალით. გასაგები იყო, რომ ისრაელის ერი გამოვიდა მიცრაიმიდან, იმით რომ გამჩენმა გამოიყვანა. ზღვა არ გაუყვე ისრაელის ერს, ხო? ყველა მიხვდა, რომ არ შეიძლება წყალი იქ სადაც იყო წყალი, ეხლა გახდეს როგორც დაუშვათ დაგებული ასფალტი, როგორც ავტობანი, ხო? ზახიან ბრძანები რა გააკეთა გამჩენმა, როგორ შეიძლება რომ ეს რაღაც მოხდეს, ხას დურ სიგნებში წერია, ღრმა რაღაც ამას გაგება ჭირდება, ეს რამდენადაც გავიგებთ იმდენად, რომ იმ ადგილას სადაც გახდა, სადაც გაიყო ზღვა, არათუ წყალმა გაიწია, არა იმ ადგილას სადაც ეს ბილიკივით გახდა, ანუ გაქრა წყალი, გამჩენმა იქ ზღვას, ასე რომ ვთქვათ, ზღვის სულიერ სამყაროდან იმ ადგილას მოაცილა სიცოცხლის უნარი, ხო? ცოტა მაგასაგებია, მაგრამ თუ იფიქრებს ადამიანი, ნელა შეიძლება მიხვდეს რა წერია, ხო? ანუ მაგას ხვდებოდნენ დღევანდელი კაცობრიობასავით არ იყვნენ, ხო ისინი ის თაობები, ცოტა უფრო მეტი ესმოდათ და ცოტა უფრო გაგებულები იყვნენ ყველაფერში. ანუ იცოდნენ რომ ეს ყველაფერი გამჩენმა გაგვდო თელ სოფლიოს ეშინოდა. მაგრამ ამალეკმა მოიტანა ის, რომ დათესა სამყაროში დააბრუნა ის, რომ გამჩნდა ომი შეიძლება. ანუ ისრაელის ეროვნების გასაგებია, მაგრამ დაჟე გამჩნდა შეიძლება იყოს ომი. იმასთან შეიძლება იყოს მის წინააღმდეგ შეიძლება წასვლა. ამან ანუ ერთ-ერთი თვისება რა არის ამალეკის, პირველი რაც არის ნაგლობა, ხო? ანუ ასე ვთქვათ, აზუტ. მეორე რა არის? ეს არის შემოიტანა საფეკ. ხო? შემოიტანა საფეკ არის ასე ვთქვათ, ეჭვი. ადამიანს რო აქვს ყველაფერი ეს გამჩენისგანაა თუ არა გამჩენისგან, ხო? ანუ კიდე ანუ რა იგულისხმება ამის ქვეშ, რომ დავუშვათ დღეს ადამიანთან რომ მიხვდა და უთხრა რაღაც, აი წვიმა მოვიდა, ხო? კი ბატონო, წვიმა მოვიდა, რა მოხდა ეხა ის? ბუნებაში არის წვიმა და მოდის წვიმა. მოდი ამ ბრძანებდა იძახენ ისრაელის ერეთ ისრაელში არ არის ესეთი გაგება. ერეთ ისრაელში წვიმა არ უნდა მოდიოდეს. ბუნებით ისე არის, ისეთ ადგილასაა მოქცეული ერეთ ისრაელი, ხო, ისრაელის მიწა, რომ აქ წვიმა არ უნდა მოდიოდეს. ან ყოველთვის წვიმა რომ მოდის, თოვლზე ხოზად მეტია საუბარი. თალმუდში წერია, რომ თოვლი ხუთჯერ როგორც 5 კარგი წვიმა ისეთი იყოს, ხო? ანუ გამადლობა ღმერთს წელს ნახეთ თავლიც, ხო? ანუ რა, წვიმა რომ მოდის, ეს სასწაულია, მაგრამ რო კითხვა ადამიანს, აზრიყვის ადამიანი, ხო? არა საუბარი საუბარი ბუნება, ხო, ბუნებაში არის ორთქლდება წყალი, იქცევა ღრუბელად, მე ღრუბელი მიდის გარკვეულ ადგილას, იქ არის ცივი ტემპერატურაზე, ჩამოდის ეს წყლები ქვევით, ხო? მოდი ამ ბრძანები იძახენ, არა ეს რაღაც, ეს არის ყველაფერი სასწაული. იძახის რამბანი, რაბი მოშე ბენ ნახმანი, ხო? რომ თუ ადამიანი ცხოვრობს გაგებით,
რომ რაც კი ხდება, ის არის ბუნება, მას არ აქვს წილი თორაში, რომელიც მოშემ ჩამოიტანა შამაიმიდან, ხო? სინაისთაზე. ანუ რას იძახის რამბანი, რომ ადამიანმა უნდა დაივიწყოს საერთოდ გაგება, შემთხვევითობა და ბუნება. რომ რაღაცა ბუნებას აქვს რაღაც ძალა, თავისი თითქოს რაღაცა გააქვს. არა. ყველაფერი რაც ხდება, არის გამჩენისგან. ვისაც ამის არ ჯერა, აწერს რაღაც შემთხვევითობას, აწერს ბუნებას, აწერს თავის თავს და ასე შემდეგ, მას არ აქვს წილი, ანუ ასე რომ ვთქვათ, მოშეს თორაში. ანუ მოშეს თორა ეწინააღმდეგება მოშეს თორას, ხო? ანუ ძალიან სიფრთხილეა და ადამიანმა თავის თავზე უნდა იმუშაოს. ეცადოს ცხოვრებაში ყველაფერში იპოვოს გამჩენის ხელი, დაინახოს გამჩენის ხელი ყველაფერში, ხო? რა თქმა უნდა, ეს ჭეშმარიტება და ეს ემეტია, ჩვენ გვაკლია ესეთი მხედველობა, ესეთი მიდგომა ცხოვრების მქონე, რაც ესია ამაზე ორი აზრი არ არის, ხო? მაგრამ ამალეკმა და გააკეთე, რომ დათეს ესეთი გაგებები ესეთი გაგება სამყაროში, რომ ის რაც მოხდა მისრაიმიდან გამოსვლას ის ყობუნება. ხო, დავუშვათ, არის გადაცემები, სადაც ამტკიცებენ, რატო გაიყოს ზღვა, რადგანაც ყოველ 2000 წელიწადში ერთხელ უბერავს ისეთი ქარი, რომელიც ყოფს ზღვას შუას. მოკლედ, ბევრი სისულელე რაც შეიძლება იყოს, ბევრ რაღაც სიტყვები და ხალხი ჯერა, როდესაც ადამიანი არის პრიმიტიული, როდესაც ადამიანს არ აქვს საკითხული დავუშვათ, ჯერ არ არის გაძლიერებული რწმენაში, ეს ყველაფერი შედის ადამიანში, ხო? და წერია ეს რამ კიდე ვინც კორბანოთებს ვინც კითხულობს დილით ლოცვაში შახაკის ლოცვაში წერია ეს რამ ხო იეუდა ბენთემა ომერ იეუდა ბენთემა ბრძანებს ხო რომ ანუ ჩვენი სამსახური რა არის ასე რომ ვთქვათ დღეს ხო უნდა ვიცოდეთ რომ ჩვენ ძალა არ გვაქვს დავებრძოლოთ ამალეკს როგორც ერს ამალეკი როგორც ერი დღეს არ არსებობს ხო ანუ ამალეკი როგორც სამეფო არასდროს არ ყოფილა და თორეში წერია რომ ამალეკი არის რეშით უმოთ მე მგონი თვალწები ხო ასე თავი ასე ვთქვათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ერი წარმოჩენილი ერი სხვა ერებს შორის ხო მაგრამ მისი ბოლო არის მას ბოლო არ აქვს ანუ რას ნიშნავს ბოლო არ აქვს რომ ის მისგან არ დარჩება არაფერი ანუ მისი ასე ვთქვათ მატარა როგორ შეიძლება ხათოთ მისი არსი ამ სამყაროში რომ უნდა განადგურდეს ხო მის საფუძველში დევს რა მისი ხსოვნა არ უნდა დარჩეს ამ სამყაროში ჩვენი მიზანი რა არის და ჩვენი სამსახური რა არის აქედან გამომდინარე არა თუ ვებრძოლოთ გავშვით ვიღაცა დღეს გაუგებარია ვინ არის ამალეკი ვინ არის ერევრავი ხო არ ვიცით ვინ არის ამალეკი არ ვიცით ვინ არის ის შერეული ერები რომლებიც არიან ისრაელის ერში ხო და პოლიტიკაში ვხედავთ ვინც დგებიან დღეს და ეუბნებიან პირდაპირ თორას და ეუბნებიან პირდაპირ რელიგიურ სამყაროს ხო თვითონ ეს რელიგიური სამყარო სხვა ერი იყოს ან დავუშვით ეს რელიგიური სამყარო ეწინააღმდეგებოდეს ებრაელობას ხო არა ანუ ჩვენ პოლიტიკის გაუქმებული არ გვაქვს ხო რომ ხედვა რა არის ამალეკის რომ ამალეკის ხედვა რომ რაც სულიერება ესეთ რაღაცა რომ არსებობს ხო და ჩვენი ბრძანები ყოველთვის ლოცვაში და ყველაფერში ასე სვამენ წერტილებს საიდანაც ადამიანს ახლოვებენ იმასთან თუ რა არის მისი საერთოდ თორაში და ბრძანების გადმოცემაში ყოველთვის არის წერტილები საიდანაც ადამიანი უახლოვდება გამჩეს და უახლოვდება იმას თუ რა დავალება აქვს ამ სამყაროში დაწერია ეს იეუდა ბენ თემა ომერ იეუდა შვილი თემასი ბრძანებს ჰევე აზკანამერ იყავი ას არის ასე ვთქვათ შემართებული როგორც ასე ვთქვათ დავუშვათ გვეფხვი ხო ვეკალკანეშერ და მსუბუქი როგორც არწივი ხო რომ რას ნიშნავს აზკანამერ შემართებული როგორც ვეფხვი, ან როგორც ვეფხვი შემართებით მიდის თავის მიზნისკენ, ასე უნდა ადამიანმა მიცვებში, თორაში და გამჩენის სამსახურში, ხო? კალკანეშერ, მსუბუქი როგორც არწივი, რომ არ იყო მძიმე გამჩენის სამსახურში. არ უნდა გქონდეს სიზარმაცე, ვერაც კაცვი და ირბინე როგორც ირემმა, ანუ როგორც ირემ შეუძლია ერთ წამში გაიქცეს და გააკეთოს რაც გასაკეთებელია, ვეგიბორკა არის და ძლავრი როგორც ასეთი რო ვთქვათ მეფის ბუნება რაც ამ ძლავრი როგორც ლომი ლასოთ რეცონ ავიხაშებაშმან რაც შეასრულა ნება გამჩენის მამისა შენისა რომელიც არის ზეცაში ხო ჰუაია ომერ და ასევე ის იძახდა აზფანიმ ლაგეჰინომ ის ვინც არის ნაგლი ხო ნაგლი როგორ აკართოთ ბოდიში მაგრამ არ მახსოვს აზფანიმ ლაგეჰინომ ის ვინც არის ნაგლი მისი
ბოლო ადგილი უბოშეთფანი ლეგან ედენ ის ვინც არის მორცხვი მისი ბოლო არის 60-ში ანუ რა ამალეკის თვისება არის ნაგლობა ამალეკის თვისება არის ანტი მორცხვობა ხო ანტი მორიდებულობა ანუ ამალეკმა ეს მოიტანა სამყაროში მაგრითი რათა დაანახა ყველასო შეიძლება ასე რომ თქვა ძალიან საპასუხისმგებლო მომენტი შეძლებელი სამყარო გამოგვიძებული იყო გამჩენისკენ მოიტანა რა ნაგლობა რომ ადგილი დაიწყო თუნდაც ცოდნოდა რომ ეს არაფრით არ დამთავრდებოდა კარგი და ვერაფერს ვერ გააკეთებდა ეს იყო მაგის დანიშნულება რომ მოიტანა ადამიანის გაგებაში რომ არის ბუნება რომ ბუნებას აქვს ძალა თუნდაც იმის წინააღმდეგ შეიძლება ზევიდან გადაწყვიტონ და რაც ხდება შეიძლება იყოს შემთხვევითობა და სულ არ იყოს დამოკიდებული ადამიანის მოქმედებასთან და რომ შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ეჭვი ეს ნამდვილია თუ არაა ნამდვილი გააჩინოს ადამიანში თვისება რასაც ქვია ხვალე ხო ყველაშია ჩვენში ხო ეს რაღაცა რაც დღესაა გასაკეთებელი როდესაც კი ხვალე გავაკეთებ ხო გადადებული საქმე როგორც ნათქვამია წასულია ხო მაგ საქმე ანუ ეს არის ამალეკის თვისება ხო რაც ჩვენი დავალება ამ სამყაროში არ ვებრძოლოთ არავის და ვერავის მithmes ამის არ ძალა გვაქვს და არ შნო არამედ უნდა ვებრძოლოთ მარტო რას ჩვენ თავს რაც კი მოდის ჩვენ სამყაროში არ უნდა დააბრალო არავის უნდა დააბრალო მარტო იმას რომ შენში არის ამალეკი და შენში უნდა წაშალო ეს ამალეკი მისგან არანაირი ხსოვნა არ უნდა დატოვო შენში ან შენ თვისებებში რაც კი თვისება გააჩნია ამალეკს ყველაფერი ადამიანი უნდა წაშალოს თავის თავში ეს არის ის დავალება რომელიც გამჩენმა დაავალა ისრაელის ეს რომ განადგურე ამალეკი მიწის ქვეშ ხო მიწაზე არსად არ უნდა იყოს ამალეკის ხსენება ან როგორც დიდი ასევე პატარა როგორც ქალი ასევე კაცი როგორც ახალგაზრდა ასევე ბავშვი ანუ მნიშვნელობა არ აქვს სადაც ხედავ ამალეკის თვისებას შენში იქ უნდა გაანადგურო დავუშვით ადამიანს აქვს ასეთი თვისებები დავუშვით გაიზარდა ხო ასაკშია მაგრამ აქ რაღაც ბავშვური თვისება იმ ბავშვურ თვისებაში თუ ხედავ რომ არის ამალეკის ნაგლობა სიზარმაცე ესე ვთქვი ბუნება შემთხვევით უნდა გაანადგურო არ უყურო იგივენად წერე გამალვე ხამორ რა არის რა ვთქვით ხო ხამორ თარგმანში არის ვირი მაგრამ ხამორ არის ხომე ხო ანუ ასე რომ ვთქვათ მატერია ანუ რომელსაც არაფრის ჯერ ფორმა არ აქვს მიღებული არ აქვს ასე რომ ვთქვათ შეძენილი სტატუსი არამედ არის დარჩენილი მატერიის დონეზე იქაც კი უნდა გაანადგუროს ადამიანმა რათა აღმოფხვას რა მასში აი ეს უარყოფითი რაც უშლის ადამიანს რათა გახსნას მის თვალთახედვაში გახსნას გამჩენი სანამ ჩვენში არის ამალეკი როგორც წერია სანამ არის ამალეკის ხსენება ცის ქვეშ გამჩენის სახელი არ არის მთელი ხო ანუ რომ ამალეკის მიერ ჩადენილი ეს მოქმედება იმდენად მძლავრი იყო რომ მან წუნი შეიტანა თითქოს რო ვთქვათ ასე ქისიაქავოდ ხო ანუ გამჩენის ტრონო ქართულად როგორ არის არ ვიცი ანუ ასე ვთქვათ სამეფო სკამზე არის წუნი შეტაնել ხო დიდი გაგებებია მაგრამ ხვდებით რომ ამალეკმა მოიტანა სამყაროში ის რომ გამჩენი თავის სახეს არ ხსნის იქამდე სანამ ხალხში ამალეკი ცხოვრობს და ჩვენი დავალება არის რომ ჩვენში გავანადგუროთ ეს თვისება ხო ანუ რა დარჩა ცოტა ხანში ფურიმი ვინ იყო ფურიმის ერთ-ერთი ძირითადი მოქმედი პირი ის ხო ამანი არის ამალეკის განსახიერება და ზოაში წერია ვინ არის ამალეკის თვითონ თორაში უკვე ვისხვდებით ამალეკის წარმომადგენლებს შთამომავლებს ეს არის ბილამი და ბალაკი ხო რო ავიღოთ ლაკ 200 ლამედი და კუფი ბალაკიდან და რო ავიღოთ აინი და მემი რო ავიღოთ ბილამიდან და შევაერთოთ გამოგვდის ბალაკი და რო დარჩება 2 ბეტი და ლამედი ეს არის ბაბელი ხო ბაბილონი ასე იყო ის ომი რომელიც გაგვიმართა ბალაკმა და ბილამმა როდესაც უნდა შემოსულიყავით ისრაელის მიწაზე და ნახეთ რომ არაფერი არ დაიშურეს იმისთვის რათა
მოეტანათ ასე რომ ვთქვათ დიდი დარტყმა ისრაელის ერისთვის მიუხედავად იმისა რომ არანაირ შეხებაში არ იყო ისრაელის ერი არც ბალაკთან და არც ბილამთან ბილამზე წერია რომ სრუ უაზრო цаრიელი ზიზღი ქონდა ისრაელის ერის მიმართ ხო ვინ იყო ბილამი იყო ასე რომ ვთქვათ ადამიანი რომელსაც პირში ქონდა ძალა რომ მისი წყევლა მუშაობდა თვალში ქონდა ძალა რომ მისი აინარა მუშაობდა ხო ცუდი თვალი ქონდა ბალაკი ვინ იყო მეფე მეფე ერისა რომელსაც უბრალოდ დაინახა რომ ისრაელის ერი ესეთი ძლიერია და თავისი შურით და სიბოროტით უნდა რომ ერი გაენადგურებინა რომ ვაიდა ჩემამდე მოვიდნენ და გამონადგურდნენ ჯერ შენ არ უნდა გეხება მაგრამ უკვე იყო მზად იმიტომ რომ ვაიდა რაღაცა მოხდეს გაენადგურებინა მთელი ერი და ნახეთ რომ ყველა წყევლა რომელიც ჯერ არ გამოსდიოდა პირიდან ხო წყევლა ბილამს ყველა წყევლა გამჩენმა გადაატრიალა ლოცვად ხო გადაატრიალა ლოცვად ჩვენს მიმართ და 8 იყო და 6 უკან დაბრუნდა 2 დარჩა 2 ლოცვა დარჩა რომელია რო თქვა მატო ოალეხა იაკოვ მიშქონოთეხა ისრაელ ხო ანუ პირიქ ზუსტად არ მახსოვს ბოდიში რომ რა ლამაზია შენი ბეით მიდრაშები და ბეით ქნესეთები ისრაელ ანუ სანამ ისრაელის ერი არის იქ რასაც ქვია ბეით ქნესეთი და ბეით მიდრაში ანუ სასწავლებელი სადაც თორას სწავლობენ რელიგიას და გამჩენს უახლოვდებიან და ადგილი სადაც ლოცულობენ გამჩენის წინაშე ამალექს ძალა არ აქვს ხო როგორც თქვი თუ გახსოვს თორაში წერია როდესაც იცხაკავინუ დაუძახა იმას ესავს რომ უნდა მიეცალოთ რა როდესაც მივიდა იაკოვავინუ გადაცმული ესავის ფორმაში გახსოვს რომ როდესაც ხელებზე მოკიდა ხელი რა თქვა იედე ესავ ხელები არის ესავის მაგრამ კოლ იაკოვ ხმა არის იაკოვის ანუ იძახიან ბრძანები აქედან სადაც არის ხმა იაკოვის ანუ არის ლოცვა არის თორის სწავლა არის მიწვების შესრულება ხელები ესავისა ვერ მოდის ჩვენთან მაგრამ სადაც ხდება შესუსტება თორისა იქვე მოდის ესავი ჩვენთან და პარაშათ შავაში წინა პარაშათ შავაში პირდაპირ წერია და როდესაც მივიდა ისრაელის ელი რეფიდიმებთან ადმინისტრაციას რეფიdim და იკითხეს განა არის გამჩენი ჩვენთან ეხა აინტერესებათ იყო თუ არა გამჩენი იქვე წერია შემდეგ პასუხში და მოვიდა ამალეკი ანუ სადაც კი გვიჩნდება ეჭვი რაც არის თვისება ამალეკისა რომ ადამიანში შეიტანოს რომ არის თუ არა გამჩენი ჩემთან იქვე ჩნდება ამალეკი ანუ ადამიანის უნდა ცხოვრდეს იმ შეგრძნებით და არა მარტო ასე რომ ვთქვათ არა თუ ბოდიში ჟარგონით მაგრამ უნდა იგრუზავდეს თავს ეს ნამდვილად ესე ცხოვრებაში გამჩენი ყოველთვის დაყვება ასე უჭირავთ ხელით და დაყვება და გვატარებს იმ გზაზე რომელიც არის ჩვენთვის ყველაზე საუკეთესო და რა თქმა უნდა ეს სწორ გზაზე დგას ადამიანი და რაც არ უნდა გაჭირება იყოს ცხოვრებაში გამჩენი ყოველთვის ჩვენთან ერთად დგას და ეჭვი არაზუსტ არ უნდა იყოს ეჭვი ჩდება თუ არა გამჩენი გეუბნები მე შენ გიშვები ხა ხელს და ნახე როგორ არის ჩემს გარშე ცხოვრება ხო მიდრაშს არის მიდრაში რომელიც მოყავთ კომენტატორებს რომ რას გავდა ეს ყველაფერი როდესაც ისრაელის ერმა იკითხა რეფიდიმებში რეფიდიმებს როგორ ხსნიან უპირველეს ამას აუხსნი რაფუია დეიჰემ მინატორა რეფიdim ხსნიან რომ შესუსტა მათი ხელი იმ ის რომ გაჩერდნენ ამ ადგილს რომელსაც ქვია რეფიდიმები ცოტა შესუსტდნენ თორის სწავლაში და იქვე მოვიდა ამალეკი ხო ანუ რა კომენტატორები ხსნიან ამ მომენტს რომ ეს რას გავს ეს ყველაფერი მოყავთ მიდრაში სადაც ბრძანებენ რაღაცას რომ ეს გავდა ეს ყველაფერი რას რომ თითქოს და მიდიოდეს მამა გზაში ბავშვთან ერთად და ბავშვი ეძდეს მხრებზე მიყავს ბავშვი და ბავშვი ეუბნება მამა მომაწოდე ეს მამა აძლევს ყველაფერს გადის ცოტა გაივლიან კიდე ცოტა პატარა მონაკვეთს და ბავშვი ხედავს რომ ვიღაცა ადამიანი შემხვედრი მოდის გზაზე და ეკითხება მამა ჩემი ხო არ გინახია მამამისი ეუბნება რა არ გეგონა აქამდე რასაც იღებდი ვინ გაძლევდა მე გაძლევდი აი ხა დაგავიწყდა რომ შენ მამის კისერზე ზიხარ ჩამოსვა ქვევით მამამ შვილი დასვა ძირზე მოვიდა ძაღლი და უკრა ანუ ხედავთ რომ ის შვილს ავიწყდება რომ მამა ატარებს მას იქვე მოდის ძაღლი და ახსენებს რომ მამასთან ერთად იყავი აქამდე და დააკვირდით რასთან შედარებული ამალეკი შედარებული არის ძაღლთან ვიცით რომ ძაღლის თვისება რა არის იძახიან წინასწარმეტყველები რომ მაშიახის მოსვლის პერიოდში თაობა დაემსგავსება ძაღლს ხო ბევრი რო არ აუხსნათ შევხედოთ დღეს რაც ახალგაზრდობას თაობას ხო ჩვენ თაობებს და ჩვენზე ქვევით თაობებს ანუ უზდელობა არ გარჩევა დიდისა და პატარის შორის ხო ანუ ყველაფერი რაც არის ეს არის ამალეკის თვისება ეს არის ძაღლის თვისება და ეს არის ამალეკის თვისება
ანუ ხედავთ რომ ამალეკი და ძაღლი გაიგივებული და დღეს რაც ხდება ეს არის ძაღლისთვისება რა ჩვენ თაობაშია და ამიტომ ჩვენ თაობაში უფრო დიდია დავალება ვებრძოლოთ ამ ნაგლობას ამ თავხედობას ამ უზდელობას რაც ხდება სად არა სხვაში არამედ ჩვენში ჩვენ თუ ვიწყებთ ჩვენი თავის გამოსწორებას ამით ავტომატურად ბერჯერ გქონდა ეს არის რამხალი ეს რაბი მოშე ხაიმ ლუცატო წიგში დერეხ ჰაშემში მესტატიშამში პირდაპირ წეს რომ ადამიანი თუ არ ეცადოს სხვისი გამოსწორება გამოსწორდი შენ და შენ თუ ასწორებ შენ თავს ავტომატურად შენ ასწორებ თელ სამყაროს ანუ თელ სამყაროში მოგაქვს სიკეთე შენ თუ აკეთებ რაღაც ცუდს ავტომატურად თელ სამყაროში მოგაქვს რაღაც ცუდი ხო ანუ აქედან მინდა გადავიდე დაუბრუნდა ჩვენ წიგს რომელსაც ქვია ორხოთ ცადიკი და ეს არის მესამე ჭიშკარი ჭიშკრები სირცხვილისა რომ ადამიანს უნდა ქონდეს სირცხვილი და ხა ბრძენი მოიყვანს აქ დიდი ბოდიში სადა გავასწარი ჰამანზე უნდა მინდოდა მეთქვა რომ ჰამანიც არის იყო შთამომავალი ამალეკის და რა უნდა რომ გაენადგურებინა ისრაელის ტერი ასე რომ ვთქვა ბოლო განადგურდა ის ვინც მთელი ჩვენი ისტორიის განმავლობაში ყოველთვის ესე იყო და მან ასე რომ ვთქვათ ორი სიტყვით რა მოხდა ფურიმში რატო მოინდომა მაინც და მაინც მაგთაობაში ეს 70 წლის მიწურულს პირველი ტაძრის დანგრევის შემდეგ და მათ დიდი ასტროლოგი იყო ამანი და ინახა ასტროლოგიაში ის რომ თითქოს და სულიერებაში გამჩენის მიდგომა ისრაელის მიმართ იყო როგორც ადამიანს ეძინოს მის მიმართ რაც მიბარებულია, ხო? რატომ და გამჩენს მის მიმართ შეუძლებელია წარმოიდგინოთ ძილი არ ძილი ეს რაღაც არ არის, ხო? ანუ რომ გავიგოთ ცოტა რა ხდება ბიზნესები ეს სიტყვით გვიხსნიან და ეგონა რომ შეიძლება გამარჯვებულიყო, მაგრამ ეს რო ვთქვათ ეს მიძინებული სიტუაცია და თელიმში თქვებით ველო იშამ შომერ ისრაელ, ხო? თელიმში ყოველ კარბიჩი ვიძახით. თქვა კარბიჩი ვიძახით ამ სიტყვებს, ხო? ბოდიში ზუსტად რო ვთქვათ რო იყოს წერია ინე ლოიანუმ არ ჩათვლიმო ველო იშან და არ დაიძინო შომერისა შემოყოლო ისაც რა თქმა უნდა გამჩენს არა აკვისებები ეძინოს არ ჩათვლებს და არ დაიძინოს შენი დამოკიდებულება ჩვენს მიმართ ისრაელის ძინა ხო თითქოს მიძინებული ხარ ჩვენს მიმართ და ჰამანს ეგონა რომ ესეთი მომენტი იყო და მოინდომა რა უბრალოდ იმიტომ რომ მორდეხაი მის წინაშე არ მოიხარა ქედი და ყველა დანარჩენმა მოიხარა ქედი, რადგანაც ერთმა მორდეხაიმ არ მოიხარა ქედი მის წინაშე მოინდომა მთელი ეგზამენი. ხო? ანუ ხედავთ აქედან რომ სადამდე შეიძლება იყოს სიბოროტე ადამიანის და ხედავთ რამხელა ეგოიზმი და რამხელა განდიდების მანია ადამიანში, როდესაც ერთი ადამიანის გამო მზადაა განადგუროს ყველა და გადაიხადა უდიდესი ფული ამისთვის. ახაშოროს გადაუხადა უდიდესი თანხა, რათა გამოესყიდა ეს არის მის ხელში და გაეკეთებინა ის გაკეთებაც უნდა. გამჩენი დიდია, შეგვინახა როგორც ყოველთვის გვინახავდა რისი წყალობით, რომ მთელი ერი დაბრუნდა თეშუბაზე. წერია რომ ყველამ ჩაიცვეს საკ არის რო მატერია, რომელიც ადამიანს უტიტულ კანზე იწმევს, ხო, ასე ვთქვათ, შალს აქვს ისე რომ კბენს, ანუ ადამიანს აძლევს ძალიან არასასიამოვნო შეგრძნებას, ჩაიცვეს ესეთი მატერია და შიმშილი 3 დღე. ლოცვა შიმშილი და გააკეთეს თეშუბაში თავის სუთვისებებს. განსხვავდება თუ დაბრუნდნენ გამჩენის გზაზე. ამით გამჩენმა გვიხსნა, როგორც გვიხსნა მაშინ გამჩენის ყოველთვის გვიხსნეს ყოველთვის და ხას გამჩენმა ისე რომ გვიხსნას ამ წელიწადსაც, ხო? მაგრამ რაც მინდა კიდევ დავამატებინო, რომ ვიცოდეთ რომ ფურიმის ეს 3 დღე და წელს დაუმადლიანდი ძალიან დიდ საჩუქარს, ანუ გამოდის 13 ადარი, ხო? ანუ 4 შაბათი, 5 შაბათიდან. 5 შაბათი, პარასკევი, შაბათი და კვირა რადგანაც იერუშალაიმში არის ფურიმი კვირასაც, მიუხედავად იმისა, რომ უკვე არის 16 რიცხვი, 3 დღე ზედიზედ, ნუ რა ვთქვათ, დავშეთ მე ესტერის ლოცვი და რა ვთქვათ, 4 დღე ზედიზედ გვაქვს შამაიმი, ლოცვის ჭიშკრები ღიაა, ასე რა ვთქვათ, ცაში. ხო, ჩვენთვის და ვინც ილოცებს, არის ხალხმა ვინც ნახეს სასწაულები იმის ხარჯზე, რომ გააკეთეს რაც გასაკეთებელია ფურიმში, ანუ მაგასაც 10 წუთი რჩება და ამიტომ ბარბარიმ ჩამოაყალიბებთ ფურიმსაც ორი სიტყვით გასაკეთებელი, გააკეთეს რაც გასაკეთებელ ფურიმში და ილოცეს ისე როგორც სალოცავი იყო და იძახიან რომ ყველაზე დიდი მომენტი, ასე რომ ვთქვათ,
ლოცვის ასე ჭიშკრების არის მინხის ლოცვა ფურებში, ხო? რა არის ძირითადი გასაკეთებელი 13 რიცხვში უნდა იშინოს ეულია შიმშილი, მე რომ უნდა მოისმინოს ტესტები 14 რიცხვში საღამოს და დილით ასე ძირითადი არის დილით, მაგრამ საღამოს არავის არ მეგილა ტესტერის მოსმენის შემდგომ უნდა ეცადოს ადამიანმა დაარიგოს მისცეს თავის მეგობრებს საჩუქრები მათანაც ევიონი, ხო? გასცეს გაჭირებულებზე დახმარება, ხო? ყველა სადაც თქვენს რამდენიცაა და არ დაგვიწყდეს ზეხერ ლემახაცითა შეკელ. არა თუ მახაცითა შეკელი, არამედ ზეხერ, ხსოვნა მახაცითა შეკელისა და ეს დავუშვათ ისრაელში არის 9.6 გრამი ვერცხლის საფასური, ვერცხლი ისრაელში დღეს ღირს 28 შეკელი, დავუშვათ თქვათ 28 შეკელი რო იყოს, არის ამის სახენ 31 შეკელი თავისი ასე რომ ვთქვათ, მაამ როგორ ამაამი, ანუ იმით ამარი, ანუ სახელმწიფო დაბეგრვა რაც არის იმით, ხო? ვისაც შეუძლია დიდებზე კარგია რომ ეს გადაიხადოს, მოკლედ ალბათ იქნება გაკვეთილებ თუ არა და შეგიძლიათ იმეილზე მომწეროთ, გამჩენის წყალობით შეძლებს და გვერდად გიპასუხებთ. რამდენია მისაცემი და რაც შეეხება გაჭირებულების თანხა, რა თქმა უნდა რომ ჯობია ადამიანმა გაჭირებულებს დაეხმაროს, დიდი საჩუქრები გაუკეთოს. მეგობრს შეიძლება მეგობრის მინიმალური საჩუქრები უნდა იყოს 2 სახის საჭმელი. ან დავუშვათ მიღებულია 2 სახის სხვადასხვა საჭმელი უნდა იყოს. შეიძლება იყოს ნამცხვარი და დავუშვათ რაღაცა ხორცის ნაწარმი არა შეიძლება რომ და ამის შემდეგ ადამიან ბევრმა ნახა დიდი სასწაულები ფურიმის ლოცვებში, რადგან საალღია და ამ კონკრეტულ მომენტ არის კონკრეტული რამ, რაც ხარჩემი ამაზე ვილაპარაკოს, ღია კონკრეტული რამ ფურიმში, რომელიც უფრო დიდია ვიდრე თუნდაც შაბათზე და კაი დღეებზე. რა ეს მომენტი, როდესაც ჩვენ სულიერებაში არის გაგება, რომ ჩვენ სულიერებაში არის ძალიან დიდი მომახლება, ეს გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენი ლოცვა უფრო მეტად იყოს მიღებული. კარგი. რაც მინდოდა შევიდეთ ჩვენ წიგნში, რომ ვილაპარაკოთ, რომ დავიწყოთ ჭიშკრების სირცხვილისა, რომ ეს ის რაც არის ანტი რაც ჩვენში დათესა, ასე რომ ვთქვათ, ამალეკმა და ეს არის საწინააღმდეგო იმისა, რასაც დღეს ყველაფერი კარნახავს, რომ ადამიანი უნდა იყოს, რაც შეიძლება უსირცხვილო, ხო? და ხანდახან ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ უკვე კარგავს, გადის ადამიანის ლოგიკიდან, ანუ კარგავს ყველა ნებისმიერ საზღვარს, ხო? ამიტომ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენში ეს თვისება, რომელიც ადამიანი როდესაც იბადება, ყოველთვის არის მაშინ კარგი თვისებები და ხანდახან გზა და გზა ადამიანი კარგავს ამ თვისებებს, გავაღვიძეთ, რა თქმა უნდა, არ ვიძახებ, რაც არ აქვს სირცხვილის გზნობა, როგორც ამ წიგნში ჩანს, ამ გზნობას, სირცხვილის გზნობა შეიძლება ეს არ არის მარტო ფიქრი, ეს არის როგორც ასე რომ ვთქვათ, ეს არის ნაწილი ადამიანის რეალობისა. ანუ ეს არის ძალიან შინაგანი გზნობა, რომელიც ადამიანს უნდა ჰქონდეს ყოველთვის და ამას ამ თვისების დახვეწა ძალიან დიდია. ანუ არ არის რომ მე მაქვს რო თქვას ადამიანმა რომ მე მაქვს სირცხვილის გზნობა და მეტი არა საჭირო. დიდი იქნება ადამიანში, მით უფრო დიდია ეს ადამიანი და დავიწყებ და გამჩენის წყალობით გავაგზავნებთ გაკვეთილებს, შემდეგ გაკვეთილებსაც და გამჩენ მაქნას რომ შევძლოთ შესრულება იმის რასაც ვსწავლობთ, ხო? თქვენს ბრძანებმა ჰასეხელ ჰუ ჰაბუშა. ანუ ბრძანეს ბრძანებმა, რომ ადამიანის შეგნება ეს არის მისი სირცხვილი. ვიაბუშა ჰუ ჰასეხელ და სირცხვილი ეს არის მისი შეგნება. ანუ რამდენადაც დიდი ადამიანის შეგნება და რამდენადაც ადამიანი განვითარებულია მის შეგნებაში და ჭკუაში მით მეტია მისი სირცხვილი. კი ალ ადამი ხავანემარ, რადგანაც ასია ნათქვამი ადამზე და ხავაზე, ხო, პირველ ადამიანზე საუბარდა მის მეორე ნახევარზე, ვეაიუშნეჰემ არუმიმ და იყვნენ ორივე ტანისამოსის გარეშე, ჰა ადამ ვეიშტო, როგორც ადამი, ასევე მისი ცოლი, ველოიდბოშეშუ და არ ქონდათ გრძნობა სირცხვილისა. სიმართლეს გეტყვით, იმ მომენტისთვის ეს არ იყო სამარცხვინო, ხო? ერთი სიტყვით შევეხები, არათუ არ ცხვენოდა და არ იცოდნენ რა არის სირცხვილი. არ იყო ამ მომენტისთვის. ველო ჰაიუ იოტიმ აცნიუტ და არ იცოდნენ რა იყო მორიდება, ცნიუტ.
ხო ჩაცმა ახლა აქედან რომ მან ეს გაგება ხალხს გონია რომ ცნიუტი მარტო ეხება ხალხს აქედან პირდაპირ ხედავ თუ თორეში წერია ცნიუტი მორიდებულობა ჩაცმაში არ არის დამოკიდებული ხალხთან არა ასე კაცთან ადამიანს უნდა ეცოს ისე რომ მისი უმეტესი ნაწილი სხეულისა არა უმეტესი არა უდიდესი ნაწილი სხეულისა უნდა იყოს დაფარული ასევე თავიც ხო ველო აიოთ იმაცნიუ და არიწოდენ რა არის მორიდება ჩაცმაში ულეავხინ ბენტო უბერა და ასევე არ შეძლოთ გაერჩიათ კაცსა და ცუდს შორის ულეახარ შეახლო მიეცნიეს და მას შემდეგ რაც ჭამეს ამ ხიდან რომელსაც ქვია ეც ჰადაათ ვერ გადავთარგმნი ეს არის შეგნების ხე ესე იგი ნემა უხნაში მინდა ვატიპაკე ხენა ენეიშნეჰე დაწერია რომ მას შემდეგ რაც შეჭამეს ეს ამ ხიდან ეს ნაყოფი მათი თვალები აეხილა ხო არავის არ ეგონოს თვალები მართლა დახუჭა თვალები იყო ღია რამე შესაფერის მოჟე ბურთულები მას შემდეგ რაც შეჭამეს ხო ამბობ რომ ცენტროვკა არ არის აქო და დიდი ბოდიშ ვიხდი თუ შეიძლება მიკროფონები გამორთო დიდი ბოდიშ ვიხდი ხო მას შემდეგ რაც შეჭამეს ეს ხილი მათ თვალებმა დაინახეს ეს სამყარო მატერიალური თვალები და არა სულიერი თვალები აბიბკა პრინციპში ვინ გადამიკრავს თუ ბებო მიცის და ბაბუ ვეხენ კოლბა ალი ხაიმ და ასე მთელმა ყველა ცხოველმა ზულათი ადამ ენ ლაჰემ ბუშა ანუ ბრძენი რომ ადამიანის გარდა სირცხვილის გზნობა არც ერთ ცხოველს არ აქვს ჰოილ ენ ლაჰემ ხოხმა რატო რადგანაც მათ არ აქვს სიბრძნე ხო ანუ ხედავთ რა რომ თუ ადამიანი იქცება უსირცხვილოდ მისი სიბრძნე ეხლა ცოტა მიძინებულია როგორც ვახსენეთ აქამდე ხო ვეხოლ ხახამლე ვიოდეა ალათა სეხელ ვიახოხმა და იზახს რომ ყველა ვინც არის ცოტა ვისაც ადამიანს ნებისმიერ ადამიანს რომელსაც აქვს ცირე ოდენის სიბრძნე ხვდება თუ რა არის რა სიდიდი აქვს როდესაც ადამიანი არის გონებრივად განვითარებული კი ბაია გია ელ ამითათა დვარი რატო რომ სიბრძნე ადამიანს რომელსაც შეიძლება თავში თვითფრინავი შორის და მაღალ და დაბალ შორის ეს ამ ფისებას მიყავს ადამიანი იქამდე რომ აღწევს ემეც ჭეშმარიტებას ანუ რა აღწევს იმას რომ იგებს ზუსტად იმ სიღრმისეულ წერტილს რაც გამჩნევა ჩადო ნებისმიერ რაღაცში ანუ დილას ხაჭო და ბანანი იმ დონეზე რამდენადაცაა განვითარებული გამბა იაგია ელ იხუდ ბორო ბარუხუ ლაუდათო და ამით აღწევს ადამიანი იმას რომ ყველაფერში ხედავს როგორც ვახსენეთ ყველაფერში ხედავს გამჩენის მთლიანობას და გამჩენის ხელს თელ ცხოვრებაში და თელ სამყაროში ხო უბაია ხო ლეიდამოთ ლამალახი და ამით შეიძლება რომ ადამიანი დაემსგავსოს ვის ანგელოზებს ხო რომ რითი რომ ყველაფერში ხედავს გამჩენის ხელს და ხედავს თუ გამჩენს რა უნდა ამ კონკრეტულ მომენტში ხო და არა ისე რომ როგორც პოლიტიკოსები ხედავენ ყველაფერს და აქვს პირდაპირი ომი რელიგიასთან ნებისმიერ სახელმწიფოში არ მარტო ისე ვეპატიშები ვეკეივან შემალათა ხოხმა გდოლა კოლკახ და აქედან გამომდინარე რომ სიბრძნის და ადამიანის გონებრივი განვითარების მნიშვნელობა ასეთი მაღალია ცრიხაშეთე ხავერთა დომელა საჭიროა რომ მისი მეგობარი ანუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში სირცხვილი იყოს ასეთივე დიდი ანუ რა ვხედავთ რომ ეს ორი რამ რაც არის სირცხვილი და ადამიანის გონებრივი განვითარება არის ორი ასე ვთქვათ განუყრელი რამ ანუ ორივე უნდა იყოს ერთ მაღალ დონეზე შეიმიდათა ბუშა კროვალა რაც არის თვისება სირცხვილისა რომელიც არის ძალიან ურე რა შემთხვევაში ვითომ სირცხვილი შეგრძნებაო ადამიანებში და დიზახის ბრძენი დაუკვირდი რომ არ გინახი არასდროს ადამიანი თავიდან არ ქონდა და მაგრამ მე ან არის მორწმუნე არ არის სირცხვილი როცა და ადამიანება იყო არ ქონდა სირცხვილი მანამდე სანამ არ იყო ეს გაგება ხოდეშტო სიკეთე კარგი ამბები იყოს დიდი მადლობა რომ მომისმინეთ დიდი მადლობა რომ შემოგვიერთით კანჩიმა გაგვაძლიეროს და ამალეკიო დიდი ასტროლოგი და ეგონაო გამოთვალაო 13 ადარიე ასტროლოგი თქვა ხო ასტროლოგი